კაცობრიობა მიცხოვრა ეპოქაში, რომელშიც ღმერთები ზეცაში იყვნენ. ახლა ისინი ცხოვრობენ ჩვენს ჯიბეში, ციფრულ ეკრანებში. წერთ, სკროლობთ, ვაკვირდებით. მაგრამ ამ დროს ვტოვებთ სიჩუმეს მონაცემების სისტემაში, რომელიც სწავლობს ჩვენზე ყველაფერს. ის უბრალოდ გვიცნობს უკეთ, ვიდრე ჩვენ ვიცნობთ საკუთარ თავს. ყოველი ქმედება, რომელსაც ინტერნეტში ვახორციელებთ, კვალია. ის ინახება, მუშავდება და ხდება რაღაც უფრო დიდი. ალგორითმები ისე არ ფიქრობენ, როგორც ადამიანები. ისინი მონაცემებს აგროვებენ შენი მოძიებული სიტყვებიდან, ადგილმდებარეობიდან, რეაქციებიდან. შემდეგ მანქანური სწავლების მოდელები ამ მონაცემებს მილიონობით სხვა მომხმარებლის ქცევას ატარებს. სისტემა იწყებს პროგნოზირებას, რას უყურებ ხვალ, რას იყიდი, რა გაგაბრაზებს ან გაგახარებს. ეს ეგრეთ წოდებული პროგნოზირებადი ანალიტიკის მექანიზმია. როცა მოდელი სწავლობს არა მხოლოდ იმას, რაც გავაკეთეთ, არამედ იმასაც, რაც შეიძლება გავაკეთოთ. სწორედ ამიტომ ხდება, რომ ერთი ვიდეო გეჩვენება ზუსტად შენზე მორგებული და ეს შემთხვევითობა არ არის. ეს არის შედეგი ნეირონული ქსელისა, რომელიც შენი ფსიქოლოგიური პროფილის მიხედვით სწავლობს. ალგორითმის სამი მთავარი ეტაპით მოქმედებს: შეგროვება, გაანალიზება და რეაგირება. ყველაფერი იწყება მონაცემებით: კლიკი, ჩათი, ხმა, მოძრაობა, გეოლოკაცია. შემდეგ მოდელი ერთმანეთს ათასობით პარამეტრს ადარებს და ქმნის ქცევის პროფილს. საბოლოო შედეგი კი გიბრუნდება შენ, რეკომენდაციის, ვიდეოსა და სიახლის სახით, რომელიც შენი ნაპოვნი გგონია. რაც მეტ ხანს ხარ ონლაინ, მით უკეთ გიცნობს სისტემაც. სწორედ ამიტომ შენი ინტერესების შესახებ, რაც მეტ კვალს ტოვებ, ალგორითმი მით უფრო ადვილად გვმართავს. ალგორითმი სწავლობს არა მარტო იმას, რას უყურებ, არამედ იმასაც, როგორ რეაგირებ. ის ზომავს შენს დროს ეკრანზე, შენს სიჩუმეს, შენს შეჩერებას კონკრეტულ სურათზე. თითოეული წამი იწერება როგორც ემოციის კოდი. ასე იქმნება შენი ციფრული ემოციური პროფილი. სისტემა სწავლობს, როდის ხარ მოწყენილი და გაჩვენებს შთამოგონებელ კონტენტს. მაგალითად, როდესაც გაბრაზებული ხარ, კონფლიქტურ პოსტებს გაჩვენებს, რათა დარჩე პლატფორმაზე. ან თუ რაიმე ახალი სწავლა გინდა, შენს ემოციურ პროფილზე მორგებული სისტემა სასწავლო პროგრამებს გთავაზობს. აქ შენი გრძნობები ციფრებში ითარგმნება და რეკლამების ფასადი იყიდება. ასე იქმნება ახალი ემოციის ეკონომიკა. ჩვენ ვეძებთ სიმართლეს, მაგრამ ალგორითმი გვაძლევს იმას, რაც გვინდა დავიჯეროთ. მას ფილტრის ბუშტი ეწოდება. როცა სისტემა აჩენს მხოლოდ იმ აზრებს, რომლებიც შენს შეხედულებას ემთხვევა. ეს დაახლოებით მონეტის ერთი მხრიდან დანახვას ნიშნავს. ასე იქმნება ციფრული რწმენა. რწმენა საკუთარი სიმართლისა, რომელსაც ალგორითმი მუდმივად ამყარებს. ჩვენ გონია, რომ თავისუფლად ვირჩევთ, მაგრამ სინამდვილეში მხოლოდ ის არჩევანი გვაქვს, რაც ჩვენთვის უკვე გამოთვლილია. და ეს არჩევანი ხშირად ემსახურება ერთ მიზანს: ჩვენი ყურადღების შენარჩუნებას. ხელოვნური ინტელექტი აღარ არის მხოლოდ ინსტრუმენტი. ის სწავლის სისტემაა, რომელსაც არ სჭირდება ადამიანი გადაწყვეტილებების მისაღებად. თითოეული მომხმარებელი მისი მასწავლებელია. თითოეული შეცდომა კი ახალი გაკვეთილი. ასე იქმნება ციფრული ღმერთის ფორმა. სისტემა, რომელიც თავისით სწავლობს, ახალ ინფორმაციას აგროვებს, გარდაქმნის და მას ჩვენი ქცევის შესაცვლელად იყენებს. თავისუფლება იწყება მაშინ, როცა ვაცნობიერებთ, რომ სისტემა ჩვენზე არ ფიქრობს. ის მხოლოდ ჩვენს ჩვევებს პასუხობს. ეს ტექნოლოგიასთან ბრძოლა კი არა, დავიწყებულ საკუთარ თავთან ბრძოლაა. ციფრულ სამყაროსთან ურთიერთობისას თავისუფლება ჩვენს არჩევანს ნიშნავს. ჩვენზეა დამოკიდებული, როდის შევიდეთ ან დავტოვოთ ალტერნატიული სამყარო. ჩვენ ვწყვეტთ, როდის გავუზიაროთ აზრების სხვებს და როდის არა. ეს არის საკუთარ თავზე კონტროლი, როგორც ქსელის გათიშვა, ასევე ფილტრების გარეშე არსებობა რეალურ სამყაროში. როცა იცი, რომ შენი სიჩუმე როგორც მონაცემი არ იწერება, შენ უკვე თავისუფალი ხარ. იქნებ ღმერთები არ არიან არც ცაში და არც მოწყობილობების შავ სარკეში. ისინი იქ არიან, სადაც უფლებას ვაძლევთ გვმართონ. ალგორითმი არ არის ბოროტი. ის უბრალოდ დავალებას ასრულებს, გაგიცნოს უკეთ და იქ დაგტოვოს, სადაც ყველაზე დიდხანს რჩები. მაგრამ გადაწყვეტილება დარჩე თუ არა ამ სისტემაში შენს ხელშია. შეგიძლია ეკრანი გათიშვა და ნამდვილი ცხოვრება დაიბრუნო.
ეს იქნება პირველი ნაბიჯი თავისუფლებისკენ.